დღეს დავაგემოვნებ ყველანაირ ტაკის. გვექნება ყველით ლურჯი ფერის ორიგინალი ტაკისი წიწაკებით. და დრაკონი. პირველი გავსინჯოთ ეს. კაი. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, აუცილებლად გამოგვიწერეთ წინა საახალწლოდ გაგვიკეთეს საჩუქარი, ძალიან გთხოვთ. სიცხარის ლეველი აქვს 6-დან 3. თან გადმოვყაროთ, ვანახოთ, ხო? ეს გასინჯული მაქვს. ნუ ცხარი არც უნდა იყოს იდეაში ძალიან. არაფერი განსაკუთრებული არ აქვს რა. შემდეგი გავსინჯოთ აი ესეთი მწვანე ორიგინალი. ცხარე არ უნდა იყოს მაინც და მაინც. რანაირია? დოშაკის სუნელების გემო აქვს. დორიტოსი ვითა. არც ის მევასება და არც ეს. არ დორიტოსი უკეთესია მაგრამ. აუ არა. არა. დორიტოსი საერთოდ არ მიყვარს ეს რატომ მოგწონს? დორიტოსი ამას ჯობია ბევრად. აი ეხა უშუალოდ აი ამას. ამას არა გოგო რას ამბობ? შემდეგი. ეს არის წესით ამათში ყველაზე ცხარე. კი. 6 წიწაკიდან 5 წიწაკა აქვს, აი ეგ თუ ხედავთ. მიდი გიო. კაპ. ეძა ბიჭო ცხარე? რისი გემო აქვს, იცი? კუბეტის. ო, კი. არც საკმარისად ცხარე არა. ცოტა ცხარეა. არა, ცხარე არის, ბევრს ვერ შეჭამ ცხარეა. სიტყვა აქვს, ეს ცხარე აქვს, ჩემი აზრით ძალიან კაია. როცა ძალიან ცხარე არ გიყვართ, მაგრამ ცხარე გიყვართ, აი იდეალურია ეს, გემრიელია, მე მე მომიგონება. ცხარე არის რა. ბოლო და ყველაზე საინტერესო ლურჯი. განმოყარე, განმოყარე. რა ვიცი, წესით რო ჭამენ ხოლმე ლურჯიანა. ქიმია, ეს უნდა იყოს როგორი? სულ რაღაცა. ექსტრიმ ცხარე უნდა იყოს. ცხარე არ არის, მაგრამ როგორ არა? ცხარე არის, მაგრამ ვერ მივხვდი რა გემო აქვს. რისი გემო აქვს ვერ ვხვდები. თან ცხარეა, თან მჟავეა, თან ტკბილია, ვერ ვხვდები რა გემო აქვს. თან დორბლი მომდის ისეთი ცხარეა, მე მგონი. გალსახად ჩემი აზრით თუ ტაკის იყიდით, აი ეს იყიდეთ.